ეს დედამიწაა. დედამიწა ცოცხალი ორგანიზმი. როდესაც დედამიწა ახველებს, მიწისძვრაა. როდესაც ტირის წყალდიდობაა. როდესაც სიცხე აქვს, ვულკანი იფრქვა. ჩვენ დედამიწაზე ვცხოვრობ, მიწისძვრის, წყალდიდობის, ვულკანის შეჩერება ჩვენ არ შეგვიძლია, მაგრამ თუ გვეცოდინება ამ დროს, როგორ უნდა მოვიქცეთ, ზიანს შევამციეთ. როდესაც დედამიწაზე რაიმე ხიფათია, ყოველთვის მზად ვარ დაგეხმაროთ. მე ხომ მაშველი 1-1-2 ვარ. ნებისმიერი კატასტროფის დროს დარეკეთ 112-ზე. 1-1-2. წყალდიდობა არის ტერიტორიის მნიშვნელოვანი დატბორვა. მდინარეების, ტბების და ზღვის წყლის დონის აწევის შედეგად. თოვლის დნობის და კოკისპირული წვიმების პერიოდში. ასევე ძლიერი ქარისა და მდინარეების ჩახერგვის დროს. გაიცანით, ეს დიასამიძეების ოჯახია. ისინი აჭარაში ცხოვრობენ, კერძოდ ბათუმში. ყველა მათგანი სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა პროფესიის არიან. თუმცა თითოეულ მათგანს აინტერესებს, თუ როგორ უნდა მოიქცენ წყალდიდობის დროს. ახლა მოდით დარბაში გადავინაცვლოთ. ამ თემით ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში. გოგოებო და ბიჭებო, აი ნახეთ, ეს აჭარაა. ეს კი ბათუმი. ეს ის რეგიონია საქართველოში, რომელიც ყველაზე მეტად ზარალდება წყალდიდობის დროს. ვისახსოვს რა არის წყალდიდობა? ბევრი წყალია მოდის მდინარეები და მაშინ ყველაფერს ფარავს. მართალს ამბობს? მართალია. კიდევ რა არის აბა წყალდიდობა? როცა ბევრი წვიმა მოდის. აი ხლა ჩვენ აქ ექსპერტი ყავს და მოდი გადავამოწოთ. მართალს ამბობენ? დიახ. ისტორია, ხო? ესე იგი ბევრი წვიმისგან, როცა ყველაფერი დაიფარება, რა ქვია მაგას? წყალდიდობა. მეორე ექსპერტი ყავს აქ, მართალია? დიახ. მართალს ამბობენ ბავშვები? აბა თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ დახმარებისთვის. დაუბრუნდით თქვენ ადგილს, ხო? გასულ წელს ბათუმში წყალდიდობა მოხდა. რის შედეგადაც დაიტბორა სახლები, გადაითხარა გზები, დაზიანდა სანაპირო ზოლი. როგორ უნდა მოიქცეთ ამ დროს, რომ თავიდან ავიცილოთ გართულებები? დღეს ჩვენ კიდევ ერთ კატასტროფაზე ვსაუბრობთ და ამას წყალდიდობა ჰქვია. ეს ინფორმაცია განსაკუთრებით დაინტერესებს იმ რეგიონის მაცხოვრებლებს, რომლებიც ხშირად ზარალდებიან ამ სტიქიისგან. ნახეთ, ეს საკანალიზაციო ჭაა. აი, დიდი წვიმა რომ მოვიდეს, ან თოვლი რომ დადვეს, ეს ბევრი წყალი, აი აქ, ამ საკანალიზაციო ჭიდან მილების საშუალებით გადანაწილდება. ხო და იმისთვის, რომ წყალი კარგად გავიდეს საკანალიზაციო სისტემაში, აუცილებელია, რომ კარგად იყოს გაწმენდილი სანიაღვრე, საკანალიზაციო და სადრენაჟო სისტემა. დაიმახსოვრეთ, უფროსის გარეშე ასეთ ჭასთან ახლოს არ უნდა მიხვიდეთ. არ შეიძლება. წყალდიდობა იწვევს ხიდების და შენობა ნაგებობების ნგრევას. ადიდებული წყლის დიდი სიჩქარისა და მაღალი დონის დროს, როდესაც ეს დონე 2 მეტრს აღემატება, სამწუხაროდ იღუპებიან ადამიანები და ცხოველები. წყალდიდობა შეიძლება უეცრად წარმოიქმნას და რამდენიმე საათიდან 2-3 კვირამდე გაგრძელდეს. აბა, ეხლა ერთი სათხოვარი მაქვს. ყველამ ერთად წავიკითხოთ თუ რა წერია ამ ყუთს. ცოტა რთულად ჟღერს ხომ მარაგები და აღჭურვილობა, მაგრამ ის რაც ამ ყუთშია, ძალიან მარტივად შესაგროვებელია. ამაში ახლავე დარწმუნდებით. გთხოვთ ჩემი დამხმარეები, მობრძანდით. მოდით, თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით. მობრძანდით. გამარჯობა. მოდით ახლა ყველამ ერთად ნახოთ თუ რა გვაქვს ამ ყუთში. კარგით? აბა, თქვენი დახმარებით, ეს რა არის? რადიო. ელემენტებზე მომუშავე რადიო, რომელიც აუცილებლად დაგვიჭირდება. აბა, დამიკავე შენ. მაშასე, ეს რა არის? ფანარი. ელემენტებზე მომუშავე ფანარი. ეს შენ ძვირფასო დამიკავე და რაც თავარია წყალი. წყალის გარეშე არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. აბა რა არის ეს გამომართი გიო? ბოთლის წყალი. ტაში დამსახურა გიორგი. ხო. აუცილებლად დაგვჭირდება მედიკამენტები. პირველადი მოხმარების ეს დამიკავე ძვირფასო. ასევე დაგვჭირდება სათადარიგო ელემენტები ფანარისთვის და რადიოსთვის ეს დამიკავე. ყველაზე გემრიელი მე შემხვდა და რა თქმა უნდა საკვები. ხო, უკინაღამ დამავიწყდა. სასტვენი, დახმარება რო ვითხოვოთ. მოდით ყველამ ერთად ჩამოვთვალოთ თუ რა გვაქვს ჩვენ ახლა, რაც დაგვჭირდება აუცილებლად კატასტროფის დროს. ესე იგი, რა გვიჭირავს იქით? რადიო.
მედიკამენტები. და აბა ახლა ისიც მითხარით, ძალიან ძნელია ამ ნივთების შეგროვება? ყველას ფიქრობთ? ნამდვილად არ არის. დაიმახსოვრეთ, ეს ის საჭირო ნივთებია, რომელიც აუცილებლად უნდა გქონდეს სახლში და ხშირად გადავამოწმოთ საკვები პროდუქტი და მედიკამენტები და თუ საჭიროა, დროულად უნდა გამოცვალოთ ისინი. დაიმახსოვრეთ? წყალი, ორწყობილა, რადიო, ფანარი ელემენტები, სასტვენი და პირველადი სამედიცინო დახმარების ნივთები. კიდევ აუცილებელი და ძალიან საჭირო ნივთებია თოკი და სასტვენი. დაიმახსოვრეთ. მოგესალმებით, გამარჯობა მარიამ, გამარჯობა დედიკო თამუნა, ანდრია გამარჯობა. იცით თუ არა, რა გჭირდება მარაგისთვის წყალდიდობის დროს? დიახ. პასუხი დამაკმაყოფილებელია, მაგრამ მაინც უნდა შევამოწმოთ. თქვენ გეძლებათ ზუსტად 2 წუთი იმისთვის, რომ შეაგროვოთ საჭირო ნივთები. აი თქვენ ურიკა, აბა, მე კი გასასწროში დაგელოდებით. მზად ხართ? დიახ. კარგით, აბა დროის სათვლა დაიწყო. ორი წუთი გავიდა უკვე. აი მოდიან. მოდით. აჰა, აბა მოდი გადავამოწმოთ, რამდენად სწორად გაართვეს დავალებას თავი. მაშასე. კონსერვი არის. ფანარი არის, ელემენტები არის, სასტვენი არის, რადიო არის, წყალი არის. ხოჭა, მე მგონი სწორად გაართვეს თავი. კონსერვის გასახსნელიც არის, კი. აქ ახლა ჩვენ მედიკამენტები არ გვაქვს. იმიტომ რომ ჰიპერმარკეტში მედიკამენტები არ იყიდება. მაგრამ დედიკო აუცილებლად შეავსებს ჩვენს მარაგს მედიკამენტებით, რომელიც შესაძლოა სადგოს. დავალებას კარგად გაართვით თავი. ხოჭა, დიდი მადლობა. თამუნა დედიკო, დიდი მადლობა. წინ ახალი დავალება გველოდება. გოგოებო და ბიჭებო, რა არის ეს? სახლი. მართალია. და მოდით ახლა გავარკვიოთ, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ მაშინ, როცა სახლში ვართ წყალდიდობის დროს. ახლა მე დამხმარეები დამჭირდება, გთხოვთ სცენაზე ჩემ დამხმარეებს. პირველ რიგში უნდა დავკეტოთ კარებები და ფანჯრები. ესე იგი, ნახეთ რა მოხდა, ეს ვითომ სახლია და ვითომ ჩვენს გარშემო დიდი წყალი, ანუ წყალდიდობა. და რა გავაკეთეთ? პირველ რიგში დავხურეთ ფანჯრები და კარებები. თუ დრო გვაქვს, აუცილებლად უნდა ავჭედოთ ფიცრებით პირველი სართულის კარებები და ფანჯრები. ოღონდ ამას რა თქმა უნდა გააკეთებენ დედიკოები, მამიკოები, ბაბუებები, ხო? მაგრამ თქვენ რა გევალებათ, რომ შეახსენოთ და არ დავიწყდეთ. დებთ პირობას და ნუ შეძლების დაგვარად დაეხმარებით კიდეც. წარმოვიდგინოთ, რომ წყალდიდობაა. ჩვენ სახლში ვიმყოფებით და ჩვენს გარშემო ესე იგი რა არის ბევრი? წყალი, მართალია. და ჩვენ სწრაფად უნდა ვეცადოთ, რომ ავიდეთ სახლის ბოლო სართულზე. აი ამ სახლში, რომელ სართულზე გვიწევს ჩვენ ასვლა? ბოლო სართული რომელია? ასევე შეგვიძლია ავიდეთ ხვენზე ან სახურავზე. ოღონდ უფროსების თანხლებით. გასაგებია? დიდი მადლობა. ეს ნამდვილად გამოგვადგება და თურისთვის ამას ახლავე აგიხსნით. მადლობთ. ყველა ხედავთ? კარგად ჩანს? ეს განგაშის მაუწყებელის სიგნალია. წყალდიდობის დროს, მაშინ როცა სახლის ბოლო სართულზე ვართ ან სახურავზე ვართ, არ უნდა გავჩერდეთ და მუდამ ვითხოვოთ დახმარება.
დარბაზში გთხოვთ დაუკლოთ სინათლეს. აი სიბნელეში კი კატასტროფის დროს აუცილებელია შუქის სიგნალი. და პერიოდულად შეგვიძლია ხმითაც მივაწვინოთ, რომ დახმარება გჭირდება. და ყველაზე კარგი საშუალება სასტვენია. ასე უფრო კარგად გაიგონებენ ჩვენს ხმას. აბა როგორ უნდა ვითხოვოთ დახმარება? გვიშველეთ! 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 კატასტროფის დროს და ამ შემთხვევაში ჩვენ წყალდიდობაზე ვსაუბრობთ, უნდა ჩავთოთ რადიო, რათა მოვისმინოთ ინფორმაცია საგანგებო მდგომარეობის შესახებ. წყალდიდობის დროს, როცა მიიღებთ მითითებას, მაშინვე დატოვეთ საცხოვრებელი ადგილი. წყალდიდობის დროს საჭიროა დროულად და ორგანიზებულად დავტოვოთ შენობა. წავედით. წყალდიდობის დროს მდინარე ტოვებს თავის კალაპოტს და ნაპირებიდან გადმოდის. ამიტომ ამ დროს არასოდეს მიუახლოვდეთ არც მდინარეს და არც ზღვას. წარმოიდგინეთ, რომ მიდიხართ ავტომობილით და უცებ იგებთ ინფორმაციას წყალდიდობის შესახებ. რას აკეთებთ ამ დროს? რას და ვატრიალებთ ავტომობილს საწინააღმდეგო მიმართულებით. ანუ, თუ წყალდიდობა გვიახლოვდება მარჯვნიდან, ავტომობილს ვატრიალებთ მარცხენა მხარეს. და თუ მარცხნიდან გვიახლოვდება, ავტომობილს ვატრიალებთ მარჯვენა მხარეს. და თუ ისე მოხდა, რომ წყალდიდობის დროს თქვენი მანქანა ჩაეფლო წყალში და ვეღარ მიდიხართ, აუცილებელია, რომ გადმოხვიდეთ ავტომობილით. დაიმახსოვრეთ, წყალდიდობის დროს, მაშინ, როცა სახლში არ ვართ, აუცილებლად უნდა მოძებნოთ ამაღლებული ადგილი. გოგოებო, წარმოვიდგინოთ, რომ წყალდიდობის შემდეგ ბრუნდებით სახლში. სახლში არანაკლებ საფრთხე შეიძლება გვემუქრებოდეს. შხამიანი გველი. ამასთანავე უფრთხილდით ჭერზე და კედელზე მიმაგრებულ ნივთებს. შეიძლება ჩამოვარდეს და დაგვაზიანოს. დაიმახსოვრეთ? ეს ფოტოები გამოგადგებათ სადაზღვევო კომპანიაში წარსადგენად. რომ ვაჩვენოთ თუ როგორ დავზარალდით წყალდიდობისგან. ეს ინფორმაცია განსაკუთრებით მშობლებს გამოუადგებთ. გაინტერესებთ რატომ არის ეს ვითომ მეხანძრე ჩვენთან ერთად? იმიტომ რომ წყალდიდობის დროს ხშირია ხანძარი, ამიტომ ჩვენ მეხანძრის დახმარება დაგვჭირდება. აბა ჩააქრეთ ხანძარი. ოჰო, მიდი გავძელი კიდე შენ. შენ ეგრე ქენი მე გაგახმოვანებ. ბიჭებო, წყალდიდობის შემდეგ, როცა სახლში დავბრუნდებით, აუცილებელია რომ ყველა პროდუქტი, აბა ნახე ლუკა, აი, ყველა პროდუქტი და მედიკამენტები თავიდან უნდა მოუშოროთ, ანუ გადავყაროთ. აი ესე ლუკა მომეხმარე. ანუ და მოვიშოროთ ყველა პროდუქტი. აი ესე. დიდი მადლობა. კაშით გავაცილოთ. ბიჭები, ახლა თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით სცენაზე მინდა ვთხოვო გიორგი მარის მამიკოს. გთხოვთ მობრძანდით პატიცემულო. ტაში არ ჩერდება. გამარჯობა. ახლა ერთი ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. იმისათვის რომ სახლიდან და სარდაფიდან წყლები ამოვტუმბოთ, ძალიან ნელა უნდა გავაკეთოთ ეს ამბავი, რომ შევინარჩუნოთ კონსტრუქცია და არ ჩამოინგრეს ჭერი და არ დაინგრეს კედლები. თუ იცოდით ამის შესახებ? კი, მსვენია. გსმენიათ. ძალიან კარგი. მაშინ აპლოდისმენტები დავუკარეთ. ძალიან კარგი. და სხვებსაც შეატყობინეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. აი ასე, დღეს ჩვენ ბევრი რამ გავიგეთ კატასტროფაზე, რომელსაც წყალდიდობა ჰქვია. ხომ ასეა? კიდევ ერთხელ გავფრთხილებთ. კატასტროფის დროს და ამ შემთხვევაში ჩვენ წყალდიდობაზე ვსაუბრობთ. აუცილებელია თითოეული ოჯახის წევრს ასწავლოთ წყლის, ბუნებრივი აირის და ელექტროენერგიის გამორთვა. ეს ინფორმაცია ყველას გამოადგება, განსაკუთრებით იმ რეგიონის მაცხოვრებლებს, რომლებიც ხშირად ზარალდებიან ამ კატასტროფისგან. ეს დიასამიძეების ოჯახია, აჭარიდან. მათ დღეს საინტერესო ინფორმაცია მიიღეს. გახსოვდეთ, რაც უფრო მეტი იცით, უფრო მეტად ხართ გაცული. გახსოვდეთ, თუ კი რაიმე სახიფათო მოხდება, აუცილებლად დარეკეთ სახლის ან მობილური ტელეფონიდან 112-ზე და მე თქვენთან გავჩნდები.
მოგესალმებით.